ძალიან ცუდმდგომარეობაში. ყურა დღება არ არის. აგერთ უგადახედავთ ეხლა გვერდზე არის სარგილები, რომელიც დამუშავებული არ არის. ის გულისა ტრაქტორი არის, საწვავი ძვირია. ყველას არ მიუწდება ხელი დღემანდინებას. ასე რომ ეს 30 ლარიანი ბაუშერები დაგვიგეს თუ რაღაც, მაგრამ ისიც არ გვეყო. რაც საწვავზე თუ სასუქსიყიდი მთელი მეშოკი არ მოგდიოდა და ისე არ გიხსნიოდა და უნდა გემატებინა და ამ შემდეგ რა ვიცი ახლა. ჩემი საზრით ქართული სოფლის მეურნეობა ამ იმპორტულმა საქონელმა დაღუპა. წალეკა ასე ვთქვა და ჩვენი კი ეკოლოგიურად სუფთა ძალიან კაი, მაგრამ ვერ მოყვავს და იმ დონის ვერ მოყვავს, რომ კონკურენცია გაუწიოთ და ამიტომ ის უფრო იაფია იმპორტულს. რა თქმა უნდა, აი ეს გუპას უფრო მე ჩემი საზრით, იმიტომ რომ ქართული გლეხის შრომა ფასი დაკარგა. საწვავი 2 ლარს და 2 ლარ ნახევარს რო საწვავში ვაძლებთ. წამალში ერთი წამლობა ჩვენ რო 150 და 200 ლარი გვიჯდება. აბა მე 1 ჰექტარი ვენახიდან რა უნდა ვაკეთო? წამლისაც საწვავის ფასიც 2 მაგი გახდა და ვერაფერს ჩვენ წელს არ ვიცი, აი რანაირად უნდა ვრჩეთ ვერ გეტყვი. გლეხმა როგორ უნდა ირჩინოს თავი? რო ჩვენ გლეხები ვართ და ჩვენ ვირჩენ თავი იმით, რომ ვენახი გვაქვს, ცოტა სიმინდი მოყვავ, ცოტა ლობიო, რა ჩვენ გვინდა იმას ავხმაროთ, ცოტა რა ვიცი, პამიდო რაღაცები და დანარჩენს კიდევ ყიდით და წელს არაფერი არ იქნება. ფასებთან შედარებით დაბალია ფასი ყოველთვის სოფლის მეურნეობის პროდუქტისა მასალებთან შედარებით. იაფი გამოდის საბოლოო მომენტში ღირებულად. Ну ფაქტიურად ესე იგი არ არის სოფლის მეურნეობა თუ განვითარებული იქნება თავისი პროდუქციით და აკმაყოფილებს უკეთესი იქნება, მაგრამ არ არის დასავლეთ სოფლის მეურნეობა. საერთოდ ჩავარდნილია სოფლის მეურნეობა და საზოურებს აგერ ყიდიან, კერძო ხალხზე ყიდიან და ესე ნაკლებია და ჩვენ კიდე სოფელს კიდე უკავებენ იმათა. უსაძოროთ რომ ერთი რამდენიმე სული ყავ თითო ძროხა თითო როლა ცხარი და აღარ გვიტოვება რა საჩივარი შევიტანეთ მაგრამ პასუხი არ არის